ეგეთი პატარა-პატარა ნაწილები არის. ყველაზე ადვილი მესხური ტრადიციული საჭმელი, რა თქმა უნდა, არის პური და ყვერი და მესხეთში ეს არის წითელი დოლისგან გაკეთებული პური, რომელსაც ახლა ჩვენ უნდა მოვამზადოთ და რა თქმა უნდა ტენილი ყველი. ამიტომ დავიწყოთ ახლა პურის მომზადებისგან. უნდა შევაგდოთ აი ეს ჩვენი მომზადებული უკვე ცომი ნამდვილ მესხურ ფუნეში. რომელსაც ჭირდება 4 საათით გაცხელება და ცხელდება 300 გრადუსზე ზევით. ამიტომ შედის წითელი ხორბლის პურები და რომელსაც ჭირდება 5 წუთი გამოცხობას. ეს პატარა ჭრის იმიტომ უკეთებთ, რომ ძალიან ცხელი როა ფურნა გამოიშუშოს და ცომი რო არ დაგა. ესე იგი, აქეთ უნდა გავხიო. ქვედა თითებით და ზევით თითებით. აი ეს არის თვითონ აი ეს წითელი ხორბალი. კი ბატონო. რომელიც მოდის მინა მესხეთიდან. მარტო აქ ვიღებთ ჩვენ პურს, ცომს პურისთვის. შუაში, ჯერ შლით, ხო? ხო. მე ესე შუაში გავჭრით. აკეთ. შვენივრად გამოგდით სხვათა შორის. ესე იგი, მაგას ვდებ და გამოწვევ. ეგეთი გემრიელი ყველი და პური მე ჯერ კიდე არ მიჭამია. აი იდეალურად მარილის დონე აქვს თვითონ ყველს, რა თქმა უნდა, ხა უცნაური ტექსტურა არის, რადგან ეგეთი პატარა-პატარა ნაწილები არის და პური არის რაღაცა აი უგემრიელესი, იგრძნობა, რამდენად ხარისხია. ხორბლისგან არის მომზადებული.